საერთო ავტომობილების მძღოლები, რომლებიც საერთაშორისო გადაზიდვებზე მუშაობენ, დღეს შემოსავლების სამსახურთან შეიკრიბნენ. ითხოვენ გაუქმდეს შეზღუდვა და საზღვრის კვეთა დამატებითი ბიუროკრატიის გარეშე შეძლონ. მძღოლები განმარტავენ, რომ სარფის საბაჟოდან თურქეთში გასვლისთვის მათ სპეციალური ნებართვის აღება ყოველ ჯერზე სჭირდებათ, რასაც მუდმივად ვერ ახერხებენ და გადაზიდვები უგვიანდებათ. თუ აქციას რეაგირება არ მოჰყვება, მძღოლები ფართო მასშტაბიან აქციას აანონსებენ. Ich bin ein Interessent, der in der Gangzelt ist, das Leben in Dinario, das ist, ich bin da, wir haben mich jetzt zu Azri, Schön, Muschau, da mag es als Argwatsleben. Ein Tuarmoxems, das muss Maschin Gadat Bichadum, Bank ist Pulle, ja? Ein Ozidriar und Gabar zu, Adreship, Bank habe ich Mogwitzer Schwella, super. Ritte und Gadat Bichadum. Elementarul საკითხზე საუბარი, რომ მათ მიეცეთ ნებართვა საქართველოს ტერიტორიიდან სხვადასხვა ქვეყნებში სატვირთო, ესე იგი ტვირთის გადატანის უფლება. Და სახელმწიფო ვერ უზრუნველყოფს ელემენტარულ საკითხებს. Მთელ პასუხისმგებლობას ამ შემთხვევაში ვაკისრებს სახელმწიფოს ხელისუფლებას და ეს არის გამაფრთხილებელი აქცია და თუ ამ აქციას რეაგირება არ მოყვება, შემდეგი აქცია იქნება უფრო მასშტაბური.